Kutaisi Mokmet Mara Samtarubo organizatsia bis zarumadgenebma traditsiuli shemajemebeli shekhvedra gamartes edat sakartvelos akhalgazrda yurista asotsiatsiis Kutaisis filialis khemtkhonelma archevnebis mimdinareoba shiaphasa shekhvedraze dghesve NGO sektorma ivnisistvis mushaoba shiaphasa da samomavrut gegmebi dasa shepaseba 2014-15 ivnisis tmatolebis archevnebis sabolo shepasebas akhalgazrda yurista asotsiatsia tsarmuadges da shisavams rekomendatsias sarudgens khelisuflebas da tsentralur saarchevno komisias mozovarat ეჭისტებს ჩადარდა შვიდად მიმდინარეობდა ხოთა ადგილი პროცედურულ დარღვევებს თვალჩართვით ხონის ზედილეთი საარჩევნო უბანში დარბევას მარტვილში განვითარებულ მოვლენებს და ანაკლიის უბანში საარჩევნო უბნის დარბევას საარჩევნოების განხილვა ზოგადად მიმდინარეობდა ზოგჯერ ვთქვათ დადებითად და საარჩევნო ადმინისტრაციები აკმაყოფილდა ჩვენ საარჩევნებს ჩვენის მხრივ სამართლიანი არჩევნები თავისთავად შეაფასებს ამ პროცესს როგორ განვითარდა როგორ მიმდინარეობდა წინა საარჩევნო პროცესი და შემდეგ რა შედეგები იქნა და დადებული ასევე ჩვენ სამომავლო გეგმებს რაც შეეხება ჩვენ მომზადებით მეორე ტურებისთვის და სავარაუდოდ ეს იქნება ჩვენი ხრეს სრული დაფარვა და მობილიზება გვექნება იმ ოლქებში სადაც მეორე ტური იმართება აბიტურიენტები დღეს და ხვალ გამოცდებს ზოგად უნარებში ჩააბარებენ ქართული ენისა და ლიტერატურის შემდეგ ეს რიგით მეორე გამოცდაა პირველი სესია დილის 9 საათზე დაიწყო და 3 საათი გაგრძელდა მეორე ნაკადის რეგისტრაცია 2 საათზე დაიწყო სულ ქუთაისში 3 საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებს გამოცდა გრძელდება დღეს და ხვალ 2-2 სესიათ შესაბამისად ახლა დაიწყო მეორე სესიის რეგისტრაცია როგორც იცით და როგორც მითითებული აქვს ბავშვებს 14 საათზე წინა სესიაზე სით უნდა ყოლოდა 450 აბიტურიენტი არ გამოცხადდა 6 ამ ნაკადზე ან მეორე სესიაზე ველოდებით 455 ასეთივე დაახლოებით ასეთივე შეფარდება ახალიც მოკლედ მხოლოდ ჩვენ ცენტრში უნარების გამოცდას გაივლის 2000 აბიტურიენტი 2003 აბიტურიენტი როგორც იცით ქუთაისში ფუნქციონირებს ასევე ჩვენს გარდა ორი საგამოცდო ცენტრი მე-17 სკოლასა და 51 საჯარო სკოლების შენობებში და ყველაფერი ჯერჯერობით უხარვეზოდ მინდა ქუთაისის საქალაქო სასამართლოში ხონის მუნიციპალიტეტის ყოფილი გამგებლის ზურაბ ჯიბუხაიასა და მისი მოადგილის ბესარიონ ჭელიძის საქმის არსებითი განხილვა დაიწყო პროცესის მიმდინარეობისას სასამართლოს ეზოში ზურაბ ჯიბუხაიას მხარდამჭერები და საპარლამენტო უმცირესობის წევრები შეიკრიბნენ გიორგი თევდორაძემ და აკაკი ბობოხიძემ აღნიშნული ფაქტი პოლიტიკურ დევნად შეაფასეს რა თქმა უნდა პოლიტიკური დევნა და ის რომ ეს პოლიტიკური დევნაა თუნდაც იქედან ჩანს რომ მოსამართლე ახალბედაშვილმა როგორც ჩანს პროკურატურაზე ჯვარი დაიწერა ყველა იმ საქმეს რომელთაც დაინტერესებულია პროკურატურა პოლიტიკური ნიშნით ყველა იმ საქმეს იხილავს ახალბედაშვილი მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ დღევანდელი ხელისუფლების და